თავისუფლება ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური კონცეფციაა და მასზე არის აგებული მთელი რიგი პოლიტიკური იდეოლოგიები. პოლიტიკურად თავისუფლებას აქვს ორი განმარტება: ნეგატიური თავისუფლება, ანუ რაღაცისგან თავისუფლება, და პოზიტიური თავისუფლება, ანუ რაღაცისთვის თავისუფლება. ყველა ადამიანის ცხოვრებაში, განსაკუთრებით თინეიჯერობის ასაკში, ადამიანი ეჯახება ისეთ სიტუაციას, როდესაც აცნობიერებს, რომ არის რაღაცეებში შეზღუდული და უჩნდება სულიერი, რომ გახდეს უფრო მეტად თავისუფალი. ამ დროს თინეიჯერი იწყებს საუბარს მშობლებთან, რომ მშობლებს არ ესმის მისი და მას უნდა რომ იყოს უფრო მეტად თავისუფალი. ეს აბსოლუტურად ბუნებრივი გრძნობაა და ბუნებრივი მოთხოვნაა. მაგრამ როდესაც ამ დროს ადამიანი მხოლოდ ნეგატიური თავისუფლების კონტექსში განიხილავს თავისუფლებას, სწორედ მაშინ იწყება კრიზისი. ამ შემთხვევაში საუბარია დამოუკიდებლობაზე ვიდრე თავისუფლებაზე. დამოუკიდებლობას და თავისუფლებას ჩვენ ხშირად ვიყენებთ როგორც სინონიმი. ნეგატიურ თავისუფლებაზე, როგორც წესი, საუბრობენ ადამიანები გარედან არათავისუფლები. ეს შეიძლება იყოს ტოტალიტარული სახელმწიფოს მოქალაქეები ან მოზარდები, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ შეზღუდულები არიან სხვადასხვა მხრიდან. ანუ ჩვენ მივეჩვიეთ, რომ თავისუფლება აღვიქვათ როგორც ნეგატიური თავისუფლება, ვიღაციისგან თავისუფლება, თავისუფლება მშობლებისგან, საზოგადოებისგან, სახელმწიფოსგან, ისტორიისგან, რელიგიისგან და ასე შემდეგ. თუკი ჩვენ მხოლოდ ნეგატიურ თავისუფლებისგან ვისწრაფით, ჩვენ აღმოჩნდებით ნებელობის ხაფანგში. როდესაც სურვილი, როდესაც უნება, როდესაც დამოკიდებულება რაღაცის მიმართ, იქნება ეს ნარკოტიკი თუ აზარტული თამაშები, ხდება ის ერთადერთი, რომლის მიხედვითაც მოქმედებ. ამ დროს ჩვენი არჩევანი მუდამ ვიწროვდება, იქამდე სანამ არჩევანი არ დაგვრჩება. და მეტიც, ჩვენ ხდებით ჩვენივე გრძნობების, ნებების ტყვეობაში. მე არ ვამბობ იმას, რომ ნეგატიური თავისუფლება არ გჭირდება. პირიქით, ნეგატიური თავისუფლებები სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. მაგალითად, სიტყვის თავისუფლება, სინდისის თავისუფლება და ასე შემდეგ არის ნეგატიური თავისუფლება. და აუცილებლად გჭირდება, მაგრამ ნეგატიური თავისუფლება ნეგატიური თავისუფლებისთვის არის დამღუპველი კონცეფცია. და თუ ნეგატიური თავისუფლება არ ემსახურება უფრო მნიშვნელოვან ღირებულებას, ის ხდება ჩიხი, საიდანაც გამოსვლა მერე უკვე შეუძლებელი შეიძლება იყოს. როგორც თქვი, შეიძლება სახელმწიფოსგან ნარკოტიკის მოხმარების უფლება მიიღო, მაგრამ ნარკოდამოკიდებული აპრიორი ვერ იქნება თავისუფალი. საქართველოში ნაციონალური მოძრაობა, გრიჩი და სხვა სახის ლიბერალური პარტიები, როდესაც გვესაუბრებიან თავისუფლებაზე, მარტო ნეგატიურ თავისუფლებაზე საუბრობენ. აი მაგალითად, ხშირად ნახავთ გირჩის მიერ გაკეთებულ ვიდეოებს მეტი თავისუფლება, სადაც მხოლოდ იმაზეა საუბარი, რომ სახელმწიფოსგან მეტი თავისუფლება მოიპოვონ, აღარ ჩაერიოს სახელმწიფოს სხვადასხვა სფეროში. მაგრამ ვერცერთ ვიდეოს ვერ ნახავთ, სადაც საუბარია პოზიტიურ თავისუფლებაზე, რადგან მათი იდეოლოგია მხოლოდ ნეგატიურ იდეაზეა აგებული. როდესაც საუბარია პატრიოტიზმზე, ის შეცვლილია ანტირუსული ისტერიით. როდესაც საუბარია კულტურაზე, ის დაყვანილია მასკულტურაზე და ბაზრის რეგულაციაზე. როდესაც საუბარია თავისუფლებაზე, იქ მხოლოდ ნეგატიურ თავისუფლებაზეა საუბარი. ესეთი პოლიტიკის შედეგად იქნება შიდა ბარბაროსი, რომელიც დაცლილია კულტურისგან, ანუ პოზიტიური შინაარსისგან, და ის ნებელობის ტყვეობაშია გამოკეტილი, რომელიც მხოლოდ მოხმარებაზეა ორიენტირებული და აღარ აქვს პოზიტიური იდეები. ანუ საბოლოო ჯამში მუდმივ თინეიჯერობაში ჩარჩენ ადამიანს ტოვებენ. რაც შეეხება პოლიტიკურ თავისუფლებას, ანუ რაღაცისთვის თავისუფლებას, ეს არის რაღაც იდეისთვის ღირებულებებისთვის თავისუფლება. შენ გჭირდება თავისუფლება, რადგან შენი იდეები, ღირებულებები განახორციელო. პოზიტიური თავისუფლება მოითხოვს თელრიგის შეზღუდვების დატასება საკუთარი თავისთვის. დაუწესო მორალური შეზღუდვების საკუთარ თავს, მოითხოვო ნებებისა და სურვილების დადგმა, რათა განახორციელო იდეა. ძველი ბერძნებისთვის სიცოცხლე ახდენდა ადამიანის ასიმილაციას. ადამიანი ერგებოდა სიცოცხლეს და კარგავდა საკუთარ თავს, ანუ სიცოცხლე თან დგავდა მას. ამიტომ რომაელმა ფილოსოფოსმა სენეკამ თქვა: იქ სადაც მოკვლინების ხელოვნება არ არის, იქ მონობა. ანუ ადამიანს უნდა შეეძლოს სიკვდილთან მიმართება ჰქონდეს პირდაპირ, რომ შეეძლოს საკუთარი თავის დაცვა ასიმილაციისგან. ეს იმას ნიშნავს, რომ კონკრეტულ პირობებში მზად უნდა იყოს სიკვდილისთვის, მზად უნდა იყოს იმისთვის, რომ არ მოერგოს დროს. ეს კი ნიშნავს იმას, რომ ადამიანი მზადაა შეხვდეს სიკვდილს, შეხვდეს ფასეულობისთვის, შეხვდეს ღირებულებისთვის. პოზიტიური თავისუფლების მთავარი ღირებულება ცნობიერება და არავნება. ცნობიერება კი მოითხოვს თვის შეზღუდვას და იდეისკენ სწრაფვას. გარედან ესეთი ადამიანი შეიძლება ჩანდეს შეზღუდულად, მაგრამ არჩევნის დროს მასსა და იმ ადამიანს შორის, რომელიც ნებით იმართება, ყოველთვის თვალშისაცემი იქნება ის, რომ ნებით მოქმედ ადამიანს არ აქვს არჩევნის საშუალება, ხოლო ამ თვის შეზღუდულ ადამიანს, რომელიც პოზიტიური თავისუფლების პრინციპით მოქმედებს, ყოველთვის აქვს დიდი არჩევანი და ის თავისუფალი არჩევს ის, რაც მის ღირებულებებთანაა ახლოს, ანუ გააკეთოს გააზრებული არჩევანი. პოლიტიკურად რაც შეეხება, პოზიტიური თავისუფლების იდეა მდგომარეობს იმაში, რომ თავისუფლება რაღაცისთვის გჭირდება. იმისთვის, რომ თავისუფალი იყო, გჭირდება განათლება. ამიტომ პოზიტიური იდეიდან მოდის ხელმისაწვდომი განათლების იდეა.
ასევე სოციალური უფლებები და სიღარიბისგან თავისუფლება არის პოზიტიური უფლება. როგორც წესი, ლიბერალიზმი უარყოფს პოზიტიურ თავისუფლებას და გვთავაზობს მარტო ნეგატიურ თავისუფლების იდეას. ჩვენ ვერ ვისარგებლეთ სიტყვის თავისუფლებით, თუ არ გვაქვს განათლება. ჩვენ ვერ ვიქნებით თავისუფლები, თუ სიღარიბეში ვცხოვრობთ. ჩვენ ვერ ვიქნებით თავისუფლები, თუ არ გვაქვს საშუალება, რომ ვიმკურნალოთ და ჯანმრთელები ვიყოთ. ჩვენ ვერ ვიქნებით თავისუფლები, თუ კი უთანასწორო საზოგადოებაში ვცხოვრობთ. ყველაფერი ეს კი მოითხოვს პოზიტიურ თავისუფლების იდეას. ხოლო ლიბერალები გვეუბნებიან, რომ არ არსებობს პოზიტიური თავისუფლება, არსებობს მხოლოდ ნეგატიური თავისუფლება. ანტიკურ ეპოქაში ნეგატიურ თავისუფლება ითვლებოდა მონების თავისუფლებად. ციცერონი ამბობდა, მონას თავისუფლება კი არ უნდა, არამედ მას უნდა, რომ მას ყავდეს მონა. ამ გაგებით ლიბერალური თავისუფლება გადაიქცა მონების თავისუფლებად, რომელიც არა საერთო კეთილდღეობის, სოციალური სამართლიანობის, არამედ მხოლოდ ეგოისტური მოთხოვნების დაკმაყოფილებას მოითხოვს.